გამარჯობა. ჩვენ ვართ GDM-ი, საკვები პროდუქტების და ალკოჰოლური სასმელების წამყვანი დისტრიბუტორი კომპანია საქართველოში. ჩვენ მოსახურებით 10,000-მდე სავაჭრო წოდებას. ჩვენი სასაწყობო კომპლექსი ყოველდღიურად მოსახურება 1,500-მდე შეკვეთას და მისი ფართობი აღემატება 8,000 კვადრატულ მეტრს. იმისათვის რომ შეგვინარჩუნებინა კლიენტების კმაყოფილება, გაგვიმჯობესებინა საოპერაციო საქმიანობა, ჩვენ გადაწყვიტეთ საწყობის მართვის ავტომატური სისტემის დანერგვა, იგივე WMS-ის. WMS-ის დანერგვა გვირჩია ჩვენმა პარტნიორმა კომპანიამ BDO, რომლის ერთი CEO-ის გადაწყვეტილებით წლებია სარგებლობთ. მათი რჩევით ჩვენ დავკავშირდით კომპანია Axelots და რომელიც ასევე არის წამყვანი კომპანია აღნიშნულ სფეროში და ჩვენი პრობლემების გადასაწყვეტად მოვიწვიეთ მათი სპეციალისტები. Axelots-ის რჩევით პროგრამის დანერგვამდე ჩვენ სრულად მოახდინეთ სასაწყობო მეურნეობის და მოხწყვლობის მოდერნიზაცია. გავაუმჯობესეთ საწყობის ტოპოლოგია, განვაახლეთ ბიზნეს პროცესები, რაც საბოლოოდ აისახა WMS-ის პროექტში. პროგრამის დანერგვის მერე საქონლის სრული მოძრაობის პროცესი არის ავტომატიზირებული და კონტროლდება სპეციალური მობილური ტერმინალებით. შედეგად მიიღეთ სრულად მართვადი სისტემა, საწყობთან აგუჩქარდა ოპერაციები, მნიშვნელოვნად შეგვიცირდა შეცნობების დაშვების კოეფიციენტი და რაც მთავარია შეუძლებელი საქონლის ვადების კონტროლი, რაც ჩვენი პროფილის კომპანიისთვის არის საკმაოდ კრიტიკული თემა. პროექტის ფარგლებში კომპანია BDO-ს დახმარებით მოახდინეთ WMS-ის და ERP-ის ERP სისტემების ინტეგრაცია, რის შედეგადაც მივიღეთ ერთიანი მართვადი სისტემა, რომელშიც აისახება კომპანიის ყველა მიმდინარე ოპერაცია. ERP-ის ERP-დან ჩვენ ვიღებთ როგორც ფინანსურ, ასევე მენეჯმენტ ანგარიშგებებს. ჩვენ ვაკონტროლებთ საწყობში საქონლის მარაგებს და დეტალურად ვაკონტროლებთ შეკვეთას მის მიღებიდან გასვლამდე. პროექტის წარმატება, ფიქრობთ, განაპირობა კომპანია Axelots-ის თანამშრომლების მაღალმა გამოცდილება აღნიშნულ სფეროში, კომპანია BDO-ს და Axelots-ის გუნდის მაღალმა პროფესიონალიზმმა, რის შედეგადაც მივიღეთ მართვადი ინტეგრირებული სისტემა და აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჩვენი გუნდის წვლილი ამ პროექტშიც და ჩვენი სრული გადაგვიყვანა ბიზნესი განვითარების ახალ ეტაპზე.